მოგესალმებით მეგობრებო, დღეს როგორც შეგპირდით, გადავიღებ დღევანდელი ღამის და ხვალინდელი დღის ვლოგს. და რა ხდება ხვალე, ანუ ხვალ 28 აპრილს 4 საათზე გვაქვს მარჯანიშვილის თეატრში კონცერტი. გვაქვს 4 საათზე და რადგან შორს არ არის, ყველა მივდივართ ცალ-ცალკე. ხო და უნდა ვიყოთ იქ ორზე და იმისთვის რომ წარმატებულად ჩაიაროს ხვალინდელმა დღემ უნდა ჩავალაგოთ კლოფელი. და მაგამდე გეტყვით, რომ შენთან არის სესილი. რომელთანაც მივდივართ სახლში და კარგად გავერთობით. ხო და იმისთვის რომ ჩავალაგო კლოფელი დამჭირდება ჩემი დროებითი ჩამოსაკიდი სესილი. ნახეთ უკვე კარგად მუშაობს ეს, გამოვიწერე ტემუდან სხვათა შორის. კლოფელი არა, ოღონდ სესილი. A few moments later. მეგობრებო, ჩემი ძაღლი ტვინს ჭამს და ამიტომ 250 რუბლია. თმის სამაგრები ასევე ჩავალაგე, ტვისები. ესე იგი, წარბების დასავარცხნი, ლაინერი, ტუში, პომადა, პატარა შილებელ, თვალის მანქანი, წამწამების ასაპრეხი, ჰაილაითერი, დამატენიანებელი ტუში და მუსი თმის. ნუ ესენი თმის სამაგრები ჩავდე ჩემი. ოკეი. ეს არ იკრება? ხო, იკრება, გული გამისკიდა. მეგობრებო, აი მაინც თუ რამე და რამე არ აღმოჩნდა მერე ჩემაში დასამტკიცებლად. აი ორი ცეკვი ჩუსტი და ორი ქუსლი. ნახეთ. კარგი, ეხლა აი აქ ვდებ ორივეს, აი ორივე ჩავდე, ხო? ჩადო. ორი ქუსლი. ჩადო. ჩავდე. მეგობრებო, change of plans, ამ რაღაცა დებულა პარკიდან ჩანთაში გადავალაგებ ამ რაღაცებს რა. ვდებთ ამას. ორი ქუსლი. აი მე მგონი არ იწევა, იცი? ორი ჩუსტი, სადამაშია აქ არის. და ნაწნავი მანდილი და ქამარს, ანუ არ ამოვიღებ აქედან, ცალკე მოწესრიგებლად ჩავდებ. მიყვარს ეს ფიგერი. მარიამ. ხო. ბეტილენ მაიკას არ ვდებ, იმიტომ რომ სასიამოვნო მეხლობს. მეგობრებო, ეხლა ამასაც ჩავდებ და ვსვამ. მგონი რომ მოვჩით. მეგობრებო, კლოფელის ჩალაგებას მოვრჩით, ეხლა დავალოდებით სესილის და წავალთ. მეგობრებო, მე ვარ მარიამის ყველაზე საუკეთესო მეგობარი, აი ყველაზე მეტად უყვარვარ მე. და ხო, სხვებმა რომ ჩემ სხვებმა ანუ ჩემზე წინ რო დასგეთ, ეგ არ ცოტა, იმიტომ რომ არ გამოიგებათ მაინც. ეხლა ვართ სესილის სამაჭარად. მეგობრებო, თქვენ რო ძალიან კარგად გვაქვს, არ შევიმჩნიოთ. მე დაგვერცხლე. რა ქვია, ეხლა მოკლედ დავუთოვეთ კაბები, ეხლა კლოფელში ჩადებ სესილიც, ჩემი დაუთოვებული იყო, მაგრამ კლოფელის გამო მოიკუჭა, ხო და ეხლა გავემზადებით. ეხლა ვიცი. მეგობრებო, ჩავიცვი, გავიკეთეთ მე კვეთა. ცოტა ჯერ ღამის ეტში ვარ. ოღონდ არ ჩანს, იმიტომ რომ ვერ ვაჩენ, მაგრამ ხო, გავიკეთეთ. მე მარიამმა გამიკეთა და ძალიან კარგი ჯერა იქნება, მოკლედ ცოტა ხო, ოღონდ შპილკების დეფიციტი ქონდა და თუ ტიკომას თუ მიტყამდა ტიკომას თუ შუა კონცერტზე ორივეს თმა ჩამოგვეშალა. It's okay. A few moments ეხლა უნდა later. გავკეთოთ საჭმელი და მერე მაკიაჟი. მარიამ. მეგობრებო, ეხლა გამოვედით სახლიდან. კლოფელი ჩავალაგეთ, მაკიაჟიც გავიკეთეთ ყველაფერი და ეხლა გამოვედით და ჩავდივართ მეტროში. და წავიდეთ მარჯანიშვილზე. და ხო, ეხლა აღარ დაიჭერს და მერე დაგმევნებით რომ მივალთ. მეგობრებო, მოვედით მარჯანიშვილის თეატრთან. მე და მე უკვე მეგობარი. ტრადიციულად ჩვენი მასწავლებელი. ოე, მეც აქ ვარ მეთქი. ეს ჩართო ეს არის ჩვენი კონცერტი, მე არა, თბილისში ვართ უკვე. თბილისში ხარ უკვე, აბა სად იყავი? ლაინერები რაღაცა. აი ეს რა არის? ჩაგეფუშა კოსა. შეიძლება? კონცერტამდე დარჩა ორ წუთში შევალ და რა მოხვედი? Hero! ურანდა! ქენი, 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 ქენი. მართლა? ჯერჯერობით კაბა არ დამიკარგია, ბედენაშვილის ბლოკში ვარ ისევ. რას? კლოფერს. და კიდევ იმას იძახის, რომ კაბა არ დაუკარგია. ჯერჯერობით. რატო დაკიდე მე? მეგობრებო, ლუსი და ტასოც. კაი, თუ არ უნდა ვედით. ნახეთ, ხმა რა ლამაზადაა აქ. ანახე ლუსი. მე მარტო. მასწავლებელი ვარ. შეაფარე. ჩამოვედით, ლაინერი ჩამომეტყებნა. ქუსლები ჩავიცვი და სარეპეტიციოდ მივდივართ. ეს მალე თავისი სამეტრიანი კამერით. მარიამ ჩემ დღეს მოახერხა. რეპეტიციობთ. ხალხო, ცოტა ჩემ სოლო. სლეი. ეხლა ჩავდით. რა მადელს დატრიალდი. გოგონები, კოსები გაუკეთეთ ერთმანეთს რა. ხო და რა ქვია, ეხლა ჩავიშვით, მე ეხლა თავზე მანძილს გავუკეთებ და ცოტა ხანში დაიწყება. გავამაზებთ ახლა. ხო, მაგრამ დიდია ეს, დევიძე ჩაიწერა. მიდი მარია. ელენე, ტელეფონი ვეღარ. მეგობრებო, პატარა გუნდმა ისიყვა ძალიან კარგად. ჩვენ მალე გავალთ. ეხლა მოვჩნდნენ ზუსტად. კი, ძალიან ძალიან. აგე ჩვენი ბავშვები. ფოტოებს და სურათებს იღებენ. დაიმსახურეს. და გავიდეთ, თორე ფოთოზე ფოტო უნდა გადავიღოს იქიდან ფოტო. ნაყინები დაიმსახურეს მეგობრებო, ნაყინები. პატარებმა როგორც გითხარით იცეკვეს, ახლა ველოდებით დიდებს. მე-13 ნომერი ხო ეხლა? მე-13 პატარები ვართ ხო და ეს არის პატარა. მე-13 ნომერი დაიწყო. და ჩვენ ვხურავთ, 22-ები ვართ. საგანძური. ბოლო ანსამბლს მე ვერ გამო. მერაბიკო უნდა მეთქვა. ჩვენი გამარჯვება მასწავლებელი. ჩვენი თიკო მას წინ. ჩემი. ჩვენი. ჩვენი. ჩემი. ჩვენი. ჯერ ჩემი, მერე შენი. მერე ჩვენი. ჯერ ჩემი, მერე შენი. ორივე წინ. ჯერ ჩემი. ოკეი. კონცერტი მორჩა ძალიან კარგად მოიცეკვა, ძალიან კაი იყო. ძალიან გავერთეთ და ძალიან ვისამურეთ, რაც მთავარია და ანუ ძალიან ბევრი ვიტირეთ. ოქცე. დეპრესია. რა გატირებს თუ შეიძლება, თუ საიდუმლო არ არის. მორჩა და გამოვედით და თვალებზე მაქვს ჩამოფატული ყველაფერი. ძალიან კაი იყო საბოლოო ჯამში და მადლობა და ნახვამდის მადლობა ყურებისთვის..